Ուրա չեմտեք պրակցիև հատը չամուղալիպ դա դղես կարտուլոցն է պաշի ռեսուրսի գանց խոյովուլի ազրիսըմ կոնետա արսեբովիս ռամդենը դիդիա։ Վինց իմ շեմտ խոյաշտուկ իտք ենրա ծապտխեմի աղնիշնետ այսապտխեմի Սիմարդլ է գիտխրատ նակլ է բատեղը, մեպ իրոնուլատ թիտոլ ախալի պարլամենտիս թիտոլց էրսում ասի ախլոս արույցնով հատքմա ունդամագրամ խետավտրոմ իսինի առարիան ռայիմի տկատ ուկ է չամող ալի բեպուլի մանամդեր աղացան պոլիտիկ ուրի գայերթիան է բիսան աղաց իդիոլոգիս, արմոմատգեն լեպիս էրթոբ առարիս ես արիս, էրթի ադամիանի սիրգլիվ շեքրեպիլի, ծալկե ուլի ադամիանեպի, ես է ուրեպ չեմ դա սամծու խարոտ դա, մեր պիքրով իս նե բարոմ էլից ամով այս է մեսիջատրոմ ունդա կատարդես ես սական ունդեպլոցուլլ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 լ
ინსტიტუტი, რომელმაც შეინარჩუნა ჩვენი პრეზიდენტის სასახელოდ უნდა ითქვას, რომ მან ინსტიტუტ შეუნარჩუნა დამოუკიდებლობა და არ მოაქცია ის სრულად მართველი პოლიტიკური ძალის კონტროლის ქვეშ და შეინარჩუნა ინსტიტუციური დამოუკიდებლობა, მაგრამ ჩვენ უკვე მოვისმინეთ თავდაპირველად ბატონი ბიძინიავიშვილის საჯარო განცხადება, შემდეგ ბატონი კობახიძის, რომელიც პარლამენტის თავმჯდომარე იქნება ხვალიდან, რომ საკონსტიტუციო კომისია არაფერს არ აკეთებდა ბატონო ბიძინიავიშვილს და პირველ ყოვლისა პრეზიდენტის არჩევნების წესი უნდა შეცვლილიყო და ის პარლამენტს უნდა აერჩიო. ხა წარმოიდგინეთ, ამ საკონსტიტუციო უმრავლესობის მქონე ერთი ძალის მიერ არჩეული პრეზიდენტი, მაშინ საერთოდ დგება საკითხი, რა საჭიროა მაშინ, რაღაცა უნდა შეინახოს ბიუჯეტმა. ხო, ესეთი. აი, ამის გარდა მინდა ვიკითხო ბატონ დავით, თქვა თქვენი აზრით, პირველი ნიშნები რა შეიძლება იყოს იმის, რომ შესაძლოა საკონსტიტუციო უმრავლესობას ქართული ოცნება იყენებს არადანიშნულებისამებრ, თუ შეიძლება ასე ჩამოვაყალიბოთ კითხვა, ბანაშალო მერტი თქვა საკონსტიტუციო ცვლილებები თქვა პრეზიდენტის ინსტიტუტთან მიმართებაში. კიდევ რა შეიძლება იყოს ამის ნიშანი? მალე გამოჩნდება, იმიტომ რომ იმ 4 წლის განმავლობაშიც ახლა ჩვენ თავიდანვე ხედავდით ამას, ვამბობდით ამას. აი, კოლეგები ნელ-ნელა თქვათ ჩაერთვნენ ამ ყველაფერში გასაგები მიზეზების გამო აბსოლუტურად, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, საიდან მოდიხარ, რა გუნდთან ერთად მოდიხარ და მერე ამ ყველაფრის გადახარშვა, რომ როგორც კი დაიწყება საკანონმდებლო საქმიანობა, ან მოსმენები თქვათ აღმასრულებელი ხელისუფლების, გამოჩნდება რომ ამ ჯგუფის ხელმძღვანელ რგოლს, კომიტეტების თავმჯდომარეებსა და ასე შემდეგ ფრაქციების და თვითონ სპიკერს კონკრეტული ადამიანისადმი ლოიალობის, ივანიშვილისადმი ლოიალობის და საკუთარი ინტერესის გატარების მეტი სხვა ამოცანა უბრალოდ არ აქვთ. ეს ჩანდა ჩემთვის აი ეკაბესელიაში თავიდანვე, როდესაც მან დაძრა ეს პოლიტპატიმრების თემა, ხო? არა, ნუ ისეთი ეიფორია იყო, რომ ამას დრო სჭირდებოდა ოპონენტებისათვის ჩვენი, რომ დაენახათ რაზე არის ლაპარაკი. მაგრამ ძალიან მალე გამოჩნდა, თქვა, არასამთავრობო სექტორის რეაგირებამაც აჩვენა, რას აკეთებდა სინამდვილეში და ეს არაფერ კავშირში არ იყო ეგრეთ წოდებულ სამართლიანობის აღდგენასთან. ეს გაგრძელდება. ეს მიკერძოება, საკუთარი ინტერესები, ნათესავების ინტერესები, რაღაცა თქვა, წრეების ინტერესები და ბიზნესადმი ხოტბა დიდება, გაგრძელდება და ეს შეუქმნის ვიღაცებს, დარწმუნებული ვარ, იქ დისკომფორტს, მაგრამ ეთანხმები, რაც თქვა შალვამ, იმაში, რომ იმისათვის, რომ ეს დისკომფორტი რაღაცაში თარგმნო, შენ პოზიციაში თარგმნო, გჭირდება სერიოზული პოლიტიკური ბიოგრაფია და გჭირდება ორგანიზაციული ბაზა. როცა თამარ კორძაიას თქვა სიტყვაზე რაღაც პრობლემები გაუჩნდა, მას ჰქონდა რაღაცა წარსულიცა და ორგანიზაციული ბაზაც, რომ ამ ყველაფერზე ელაპარაკა და ეს ეგრეთ წოდებული ახალი სახეები, რომლებსაც შეიძლება სადღაც რაღაც დაუმთავრებიათ და მე რაღაც წუხილები გაუჩნდა. ისე თქვენ არ გეიმედებათ? რას იზამენ? აი, შესაძლო იდეურ პარტნიორებად რაღაც პლატფორმაზე გაერთიანებულად ძალიან გაუჭირდება. საერთოდ არ გესაგებია. გაუჭირდება. იგივე რაც მოქალაქეთა კავშირში მოხდა თავის დროზე, რომ იქ იდეური განსხვავებები არსებობდა ადამიანებს შორის და დაჯგუფდნენ. აქ ეს ძალიან გაჭირდება. რა ხდება? უკვე აი ეს ახალგაზრდა სახები პრინციპში თითქმის მეიმედება.
მაგრამ აი პირველი შეცდომები უკვე დაუშვეს. აი მაგალითად პირადად მე ჩემს თავზე რო ავიღო, რა მიშლიდა ხელს რო ყოფილიყავი აღორძინების კავშირის წევრი და ახლობლობაში ძისით მომხდარიყავი საქართველოს პარლამენტში. აი რა მიშლიდა? არაფერი. აი ახლა მე ვეკითხები ჩუგოშვილს, რომელიც იყო საიას პირველი პირი. ძალიან განათლებული. თქვენ აბაშიძეს ადარებთ ერთნიშნულოვნად ივანიშვილს. ესე იგი ეს თქვენთვის უკვე ტოლობის ნიშნის ქვეშ არის. ეს არის ერთ ერთში. მოვადრო კავაწლები და მე დაგიდას დამტკიცდება, მე კი არ დაგიდასტურებ, დამტკიცდება რომ ეს ასეა. და ჩუგოშვილი და მსგავსი ახალი შემადგენლობა რატომ მივიდა იქ თქვენ ეს კი ამ კითხვაზე პასუხი არ გაქვთ. აი მაგალითად მივიდოდით აღორძინების კავშირში და გავხდებოდით საქართველოს პარლამენტის წევრი, რა მიშლიდა? განათლება, მამულიშვილობა, გვარი, ბიოგრაფია თუ რა გვიშლიდა? რატომ უნდა მისულიყო ჩუგოშვილი საიას ხელმძღვანელი? მას ხო რაღაც ბიოგრაფია აქვს, საიას ხელმძღვანელი. ხო, ნაირ პერსპექტივით ხედავს ამ გუნდს ვატნომურ. რომელმაც დაშინებული მოთხოვნის მიუხედავად ოპოზიციიდან და სხვა ძალებიც იყვნენ და ყოფილი ქართული ოცნება და კოალიციის წევრები იყვნენ, ხო? და ბატონი შალბა. დაშინებული მოთხოვნის მიუხედავად, რომ შეგვეცვალა საარჩევნო სისტემა და მისი უმთავრესი პრინციპი, საარჩევნო ფორმულა არ შეცვალა ქართულმა ოცნებამ. რამდენიმე ვერსია ეხლაც არის. დღის წესრიგში, ეხლა რომ საქართველოს პარლამენტი შეიკრიბება, დღის წესრიგში ორი ვერსია დევს, რომ მე ცოტა იქ ლანკესი გადმოვგდო. 2020 წლის 20 წლისთვის უნდა შეცვლილიყო. ეხ მაჟორიტარული სისტემა და გაუქმებულიყო. თქვენ ფიქრობთ რომ ეს არ მოხდება? ნაციონალება დააყენეს, ანუ საერთო სახალხო ნაციონალება უკაცრავად. საერთო სახალხო განხილვის შედეგად 2016 წლიდან. ახლა როცა ამ საკითხზე ქართული ოცნება ძირითადი პოლიტიკური ძალა არ მოდის ამ უნიშნელოვანი საკითხზე, რომელიც ჩვენთვის ღირებულება უნდა იყოს, როცა საიას ხელმძღვანელი ხარ და ამ პოლიტიკურ სიაში ეწერები, მისი პარტიული სიის წევრი ხდები და არც ისე დიდი ბრძოლის შედეგად ხდები საქართველოს პარლამენტის წევრი, პირველი შეცდომა უკვე დაშვებული გაქვს. მე არაფერს ვამბობ იმ პარლამენტის წევრებზე, რომლებიც პირდაპირ აი ჩვენ ხო ურთიერთობები გვაქვს, ადამიანები ვართ. აი მაგალითად ერთ-ერთი პარლამენტის წევრი, რომელიც იყო პარლამენტის წევრი და დღესაც გახდა პარლამენტის წევრი, პირდაპირ მეუბნება გვარს არ დავასახელებ, მეუბნება რომ იცით რა ბატონო გურმა, თუ მე ბიძინა ივანიშვილი არ ჩამწერს პარტიულ სიაში, მე სადმე სამუშაოს მომიძებნის? ანუ საქართველოს პარლამენტის წევრობა მისთვის არის სამუშაო ადგილი. გესმით? ეხლა ასეთ სიაში ადამიანები რო ხვდებიან, ბუნებრივია, ეჭვის საფუძველი ჩდება, რომ ეს პოლიტიკური სისტემა ვერ იმუშავებს. ამ სისტემით, ამ ადამიანებისგან აწყობილი სისტემა, მით უმეტეს ასეთი უზურპირებული საქართველოს პარლამენტი მიიღეთ ასეთი დიდი უმრავლესობით. ბუნებრივია, ძალიან მოგცავა რო აი თემა, რომელიც ახლა ბატონო ბურმანმა კიდევ ერთხელ წამოჭრა 2020 წლისთვის დაპირებული ცვლილებას არჩევნო კოდექსში, ამაზე უკვე სკეპტიკური კომენტარები იყო, რომ ეს გასული პარლამენტის გადაწყვეტილება და ხოლმე გადაიხედოს. როგორ ფიქრობთ, უწერია თუ არა ამ თემას ამ 4 წლის განმავლობაში დაძრა? ეს არ არის ალბათ ხოლმე მაჟორიტარული სისტემის გაუქმება, იქ მთელი რიგი საკითხებია, რომელზეც უნდა შეთანხმდნენ პოლიტიკური პარტიები. მე ფიქრობ ხელისუფლება შეიძლება შეინარჩუნოს აი ეს საარჩევნო სისტემა, რომელიც აბსოლუტურ უპირატესობას აძლევს სახელმწიფო პოლიტიკურ ძალას. და ვერ ხედავ მიზეს სამწუხაროდ რატომ უნდა ვიფიქრო სხვანაირად. კეთილი ნება არ შეიძლება არსებობდეს მის მხრიდან. იცით რა, როდესაც მიმართულია პოლიტიკური სახელმწიფო პოლიტიკური ძალა ხელისუფლების აბსოლუტური უზურპაციისკენ და ერთი ნაბიჯიც კი არ იდგმება რაღაც ინსტიტუციური განვითარებისაკენ ქვეყნის, ხო? ასეთ შემთხვევაში რატო გაუშვებს ხელიდან აი ისეთ საარჩევნო კანონს, რომელიც მას საშუალებას მისცემს შეინარჩუნოს ეს საკონსტიტუციო უმრავლესობა და გადაიქცეს აბსოლუტურ მართველად? და ჩვენ გავიარეთ ეს პერიოდი, ხო? ყავდა ერთი კომუნისტური პარტია, რომელიც იყო ყველაფერი თითოეული ჩვენთაგანისათვის. ა თქვენს ასეთი მძიმე წარმოდგენის ხართ ქართულ ოცნებაზე, როგორც ბატონი მურმანი, მაინტერესებს აი ნაციონალურ მოძრაობის წარმომადგენელი ყავს აქ, ხომ? რომ შეადაროთ ეს ორი ხელისუფლება 9 წელი 4 წელს, რა საით დასვამდით მეტობის ნიშანს, აი უზურპირებაციის მცდელობის თვალსაზრისით 19 მეტია 4-ზე, მაგრამ დაარვიცით როგორ იქნება მომავალი 4 წელი, მაგრამ მაინტერესებს შეაფასებთ. პერიოდში უფრო მეტად იყო ესე თქვა აშკარა ძალადობა
რაღაც საკუთარი ინტერესის გასატარებლად. აი მაგალითად ტელევიზიების მიმართ რა მოხდა, ხო? ხელისუფლებაში მოსვლის პირველივე დღეებში მოხდა ესეთი სპეცნაზის შესვლა ტელეკომპანია იბერიაში და ამ ტელეკომპანიის გაჩერება. შემდეგ ესეთივე ოპერაცია ტელეკომპანია იმეჯი. მაგრამ რა ხდება დღეს? ქართული ოცნება უფრო შეფარული და უფრო სახიფათო გზებით ახორციელებს კონტროლს. თუ მიზანი არის მედიის გაკონტროლება, რომ შენი არასწორი ქმედებები მერე კონტროლებადმა მედიამ გაასაღოს და გაყიდოს სიკეთე ქვეყნისთვის, ხო? აქ რაც უფრო შეფარულად გიხერხდება ამის გაკეთება, მით უფრო სახიფათო ხარ. ქართული ოცნება ამას აკეთებს მისგან კონტროლირებადი სასამართლოს მეშვეობით. რა მნიშვნელობა აქვს ახლა, რა დიდი განსხვავებაა, სპეცნაზელი შევარდება, ის უფრო ადვილი მოსარევია და მოხდა კიდეც, იმიტომ რომ ის საზოგადოების უკურეაქციას იწევს, აღშფოთებას იწევს და ბოლოს ეს თავს იყრის რაღაც საარჩევნო იმაში მუხტში, ხო? და აქ ისე შეფარულად, ისე აი შიგნიდან გამოხრა, ეს უფრო სახიფათოდ მიმაჩნია. ესე რომ თავარია ჩვენ შევხედოთ მიზანი რა არის. მე ვერ ვხედავ, რომ ქართული ოცნების მიზანი არის ჩვენი ქვეყნის ინსტიტუციური განვითარება სამართლებრივი და დემოკრატიული სახელმწიფოს ჩამოყალიბების მხრივ. მე ვხედავ, რომ მიზანი არის აბსოლუტური უზურპაცია ხელისუფლების და ესე ვთქვათ ერთპიროვნული უზურპაციის მოქცევა. დავაზუსტოთ, ეს არის უზურპაცია ერთი პირის ხელში, ანუ ივანიშვილის ხელში და ვთქვათ არა კვირიკაშვილის ხელში, რომელიც პრემიერია ამ ქვეყანაში და გამოიყურება საკმაოდ ფორმალურად. ეს არის სიმპათიურად, როდესაც აქვს გამოსვლები, როდესაც აქვს კონკრეტული მოსაზრებები. ფორმალურად ეს არის ერთი პოლიტიკური ძალის ხელში ძალაუფლების უზურპაცია, იმიტომ რომ ჩვენ საკანონმდებლო ბაზას ვიღებთ ისეთს, რომ მართველი პოლიტიკური ძალის ნება, საპარლამენტო უმრავლესობის და მთავრობის ნება დომინირებს ყველა ინსტიტუტის ფუნქციონირებაში. ეს არის ფორმალური სახე და ამას ჰქვია ერთპარტიული დიქტატურა. როდესაც ერთი პარტია ფორმალურად აკონტროლებს ინსტიტუციებს და ინსტიტუციებს არ აქვს ის დამოუკიდებლობა, რომელიც საჭიროა ბალანსისა და კონტროლის სისტემისათვის, რაც აუცილებელია სამართლებრივი და დემოკრატიული სახელმწიფოსთვის. მაგრამ ამას ეს ჩვენთან ხორციელდება ძალიან ცუდი ფორმით, ამას ერთვის არაფორმალური ავტოკრატიული მართველობა. ანუ ფორმალური ერთპარტიული დიქტატურა ხორციელდება არაფორმალური ავტოკრატიული მართველობით. ახლა უფრო ცუდ ფორმულას ვერ მოვიფიქრებდი და მე ვიტყოდი, ეს უფრო სახიფათო ფორმულა ვიდრე ნაციონალური მოძრაობის დროს. იქ ფორმალური ლიდერი შეიძლება რაღაცას არასწორად აკეთებდა, ხომ? ფორმალური მინისტრი აშავებდა, ვთქვათ, მერაბიშვილმა არასწორად ძალა გადაამეტა და ცუდად მოიქცა 26 მაისის იმას. აი, მაგრამ პასუხისგებლობაც იყო და არაფორმალური მართველობა, ეს საშინელება, ეს არის აბსოლუტური ძალაუფლება ყოველგვარი პასუხისგებლობის გარეშე და ფორმალურად პირიქით ყავს ფორმალური თანამდებობის პირები აბსოლუტური ძალაუფლების გარეშე. ეს უფრო მანკიერია. ნუბრივია, რომ წარსული შეფასებისას რაღაცებზე ჩვენ ვერ შევთანხმდებით, იმიტომაც ვარ სხვადასხვა პარტიების წარმომადგენლები. მაგრამ ერთი მინდა ვთქვათ, იგივე ბოლოს რაც თქვა შალვა, აბსოლუტურად ვიზიარებ მაგას, რომ იყო ნათელი ვინ რაზე არის პასუხისგებელი, ხო? ვთქვათ, იმედში მოხდა რაც მოხდა, პრეზიდენტი გადადგა და ახალი არჩევნები დაინიშნა. ასეთი რამ არ მომხდა რა საქართველოს ისტორიაში. და მაგრამ ეს ყველაფერი ორ სიტყვას ვიტყვი რა, ეს ბრძოლა იმდროინდელი და მათ შორის ძალის გადამეტება ხდებოდა რატომ? და რატო ვიყავი და ვარ იმ ხელისუფლების მხარდამჭერი? ეს ხდებოდა იმისათვის, რომ ორგანიზებული დანაშაულის გადამეტება იყო მერე, ამაში ბევრი უდანაშაულო ადამიანი მოყვა. მაგრამ ორგანიზებული დანაშაულის გავლენა რა ჩევარნაძის დროს იყო ძალიან დიდი. კარიელონიანები და ასე. ხანერეთ ვერ მოხერხდებოდა ბატონ დავით. ამასთან ბრძოლა დაიწყო და ეს ამ ბრძოლამ მიიღო სხვადასხვა ფორმები, რაღაცა თქვა გარდაუვალი და სწორი, რაღაცა არასწორი. იმიტომ რატომ რა ირაში მინდა შალვას დავით ახლო? იმიტომ რომ როცა ესე იგი რეალური გავლენა აქვს რაღაცა კანონიერ ქურცს ან მაფიის ბოსს, იმას ვერ სტრასბურგში უჩივლებ და ვერც არჩევნებით გადააყენებ. სხვა რეალობა. აი ამ ყველაფერზე რო კარგად გველაპარაკა და გაგვერჩია რა იყო სწორი არასწორი იმ დროს, ყველაზე კარგი იქნებოდა შექმნილიყო პარლამენტში მთელი რიგ საკითხებზე საგამოძიებო კომისიები.
კარგი, ჩვენ არ გვენდებოდნენ, ახლა თქვენ წარსულს ხო არ გამოიძიებთ, აი ყოფილიყო თქვათ შალვა თავმჯდომარე საგამოძიებო კომისიის, რომელიც გაარჩევდა თქვათ იგივე იბერიაში რა მოხდა, იმიტომ რომ მე არ ვიცი პირადად ბოლომდე რა მოხდა იბერიაში. იმედში ვიცი, იბერიაში არ ვიცი. ეს ხო არ გაკეთებულა, ეს არ აწყობდათ ვიღაცებს, ხო? და ნუ დანარჩენი არის ის, რაც არის. საქტრისის კომისიას ვერ მოხდა. ძველ ამბავზე კი არა, საქტრისის კომისიაზე, როცა პირველი ნაწილი გავიტანეთ. შექმნის რეალურად რომ უნდა შექმნილიყო, და შემდეგ უკვე კომისია აღარ დაგოპირდება. კვირიკაშვილზე მინდოდა მეთქვა, მაგალითს გეტყვით ხოლოს, აი კვირიკაშვილის რეალური როლი. კი, ის ძალიან ცივილიზებულად გამოიყურებოდა ხოლმე დასაწყისში განსაკუთრებით, როცა დანიშნეს. მაგრამ დასაწყისში ჩვენ შეხვედრაზე გივით არ გამაძებ დაუსვა კითხვა, რომ იგრძნობა აი სწორედ აი ამ ორგანიზებული დანაშაულის სერიოზული წარმომადგენლების მოძალება, მათი გადაადგილება, მათ შორის გაუგებრად გაქრობა აეროპორტებიდან და მაქვს ინფორმაცია ეჭვი, რომ ეს ყველაფერი ხდება საარჩევნოდ. რომ აი არჩევნებში შავი სამყაროც იყოს ჩართული, როგორც იყო კიდეც რეგიონებში განსაკუთრებით. და რა მივიღეთ პასუხად? გვირიკაშვილმა თქვა და მღებრიშვილიც იქა იყო, რომ გავერკვევი. აი როგორც თქვენ არ გარკვეულყართ, ისე ისინი არაფერში არ გარკვეულან, გივით არ გამაძეთ ძლივს გადარჩა სიკვდილს. ამას ერთმანეთს უკავშირებთ თქვენ, გასაგებია. ამისი ბევრნაირი ინტერპრეტაცია არსებობს, რომ საგამოძიებო სრული სურათი არ იქნება. მოდით აი ფინალში მე მინდა ვთქვათ, ვიკითხო უკვე ფინალში ვართ. მოდით რო არ გამოგვივიდეს პირველად ნახე პრინციპში, რომ თავისუფალი დემოკრატია ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და ძალიან აქტიური ოპოზიციონერი ბევრი წლის განმავლობაში მურმან დუმბაძე რაღაც ერთი ჩივილით ზის ერთ სტუდიაში და ასე აკრიტიკებს ერთნაირი მიდგომით, ერთნაირი ხედვით მოქმედ ხელისუფლებას. მე მაინტერესებს ვიკითხო წარმატებები რომ უსურვოთ მომავალ პარლამენტს 2016 წლისას, ვისურვოთ რომ კონდეს მას საუკეთესო თქვათ 4 წელი, იყოს ყველაზე უკეთესი. ასეთ შემთხვევაში ბატონ მურმან პირველი რიგის ამოცანებად გარდა გამორიცხოთ საარჩევნო კოდექსი. ეს გარდა ნებისმიერ შემთხვევაში ეს გასაკეთებელია ხომ კარგი ხელისუფლების მხრიდან. ამის გარდა თქვენც რა იქნებოდა ნიშანი მათი სისაღის, მათი სიჯანსაღის? აი თუ არ დაიწყებენ ლაპარაკს საქართველოს მან აი 4 წელი ვიჯექი ყველაზე ნეიტრალური, ასე ვთქვათ, ყველაზე ადრე იმას 50 წევრიდან უბრალოდ უმრავლესობის წევრებიდან ყველაზე ადრე მეწევათ ოპოზიციაში, სადაც სამ თვეში უკვე პირველი კონფლიქტი დაიწყო ჩვენ შორის და აი ყველას დაჩაგრული მევიყავი, იმიტომ რომ ნაციონალური მოძრაობა ეუბნებოდა, რომ აი თქვენ ასეთები ხართ, ისეთები ხართ, ქვეყანა რას დაამსგავსეთ და ქართული ოცნება იძახის აი 9 წელი ქვეყანას აკეთებდით და აი მე გაოგნებული ვიყავი, აი სულ მესმის 9 წელი 9 წელი 9 წელი 4 წელი 9 წელი 4 წელი კი ამ სტუდიაშიც ასეა. პირველი საკუთარი შეცდომებზეც უნდა სწავლობდეს პოლიტიკური ორგანიზაცია ადამიანი პიროვნებაც და სხვა შეცდომებზეც. ეხლა მითუმეტეს რომ ნაციონალური მოძრაობა იყო ხელისუფლებაში 8 წლის განმავლობაში და ქართული ოცნება ამას უყურებდა და არის სწავლა ამ შეცდომებზე და მეჩვენება რომ უკვე პირველი სერიოზული ღრმა შეცდომები უკვე დაუშვა, ძალიან დიდი იმედი არ მოხდა. აი როგორც კი გამოცხადდა ეგზიტ პოლები, იმ წუთში დაიწყეს ლაპარაკი, პრეზიდენტი უნდა გამოვაძევოთ იმ 4-დან და მეორე ქუთაისი უნდა გადავიტანოთ თბილისში, თუ პარლამენტი უნდა გადავა. აი ამის იქით მათი გონება ვერ წუდება. რაიმე ღრმა ფუნდამენტალურ საკითხებს მსჯელობა მე არ გამიგია მათგან. იმიტომ რომ მე მახსოვს 2014-ში როცა უკვე ლარის კურსის პრობლემები შეიქმნა და ინვესტიციები ნაკლები, ექსპორტი ნაკლები და უამრავი პრობლემებია, რის გამოც ეს ინფლაცია ხდება. მე მახსოვს რომ ოპოზიციამ დააყენა კითხვი, მოდი დავჯდეთ პარლამენტში და ვილაპარაკოთ ამ საკითხზე. გახსოვთ ბატონო შალვა, პარლამენტის რიგარეშეს ხდომა მოიწვია ოპოზიციამ, საქართველოს პრეზიდენტის განკარგულება სჭირდება მას და არც ერთი წევრი უმრავლესობიდან არ მოვიდა ამ საკითხზე სალაპარაკოდ. აი სადამდე მივედით 2:50 ახლა დღეს რომ მოვდივარ. ესე იგი გამოდის რომ სურვილი არა აქვთ მათ, რომ პრობლემა აღიარონ, პრობლემა უნდა აღიარონ, აი აქედან უნდა დაიწყონ.
problemis aghiareba am tavari chuen ghia da sajaro unda gavtet mokalakebis mimart da unda utrat es ari problema is ki ara rotsa jurnalisti midis odar khadurtan da eubneba no batono da umnishnalovani sagitkhia titeuli mokalaki jibeze etqoba imetom mosakhlebis absolutori imravlesoba mibulia bankze da mibulia dolarit da eubneba ro batono da ra algoritmi gavt iseti rom uakhloes perspektivashi chuen ras unda velodot laris kursa da gavshirebit da pasukhi ar gainteresebs sakartvelos ფინანსთა მინისტრი პირველი პოლიტიკური პირი რომელსაც ევალდებულება ხელფასღებულობს ამაში რომ მოქალაქეს პასუხი გასცეს და ჟურნალისტს უქნევს ხელს ეუბნება იცით მე არ მცალია არ გაძლევ პასუხს აი ეს არის დღევანდელი ქართული ოცნება და მე ლავი მეორე რომ არ სწავლობენ საკუთარ შეცდომებზე არ სწავლობენ შვის შეცდომებზე ამიტომ ძალიან დიდი პერსპექტივები ამ ორგანიზაციიდან არ აქვს ბატონ დავით დასავლურობა შეიძლება იქცეს იმ პლატფორმად რაც გაგაერთიანებთ ქართულ ოცნებასთან. არა და ისე გამორიცხვით თქვათ იმ პრობლემებთან რაც ბატონო შალონ სულ დასაწყის ჩამოგითვალა. მე ვამბობ დეკლარირებულ საგარეო პოლიტიკურ კურსს გულისხმობ. იცით რა დეკლარაციები ძალიან კარგია. ხელიც მოუწერეთ განცხადებაზე გარკვეული სარედაქციო სამუშაოს შემდეგ, სადაც ლაპარაკია რომ საქართველოს მინისტროფის ევროატლანტიკური სივრცისაგან. ორჯელთან ორჯელ იყო ესეთი განცხადება პარლამენტის, მაგრამ მარტო დეკლარაციებით ეს არ წყდება. გარდა იმისა, რაზეც აქ იყო ლაპარაკი, რომ თქვათ, რა საკანონმდებლო ნაბიჯები გადაიდგა იმისათვის, რომ სერიოზული შეკავება გაწონასწორების ბერკეტები ხელისუფლებისა დასუსტებული იყო სასამართლოში, საბანკო სისტემაში და ასე შემდეგ, თუ დავამატებდი უსაფრთხოების სისტემას, ხო? და თქვათ, რა დაემართა უშრომების საბჭოს. ორი რო გვაქვს ახლა და ფუნქციები როგორ იყოფა, რო არ არის ნათელი. გარდა ამისა, ჩემი ზღმარწმენით ხდება თვითონ აი ამ იგივე უსაფრთხოების სექტორის დაკნინება, დასუსტება. ის რომ ლევან იზორია არ ინტერესდება ნატო როგორ მუშაობს, თქო, შავი ზღვის უსაფრთხოების კონცეფციაზე, ნანაბიჯები იდგმება და არ არის ამაში აქტიურად ჩაბმული, იცით რა არ იყო მიწვეულიო და იმიტომ არ ჩავიდაო. ეს არ არის პასუხი. ძალიანაც შეეძლო იქ ჩასვლა და ძალიანაც შეეძლო რომ გამოჩენილიყო საქართველოს ერთ-ერთი ინიციატორი. ბატონ დავით, თქვენ ფიქრობთ რომ ეს ბრძოლი გექნებათ მომავალი 4 წლის განმავლობაში? ამაში ეჭვი არ გეპარებათ რომ ხელისუფლებას ექნება ამ გზიდან გადახოვის მცდელობები? ხელისუფლება არის აბსოლუტურად ყველაფერში ამბივალენტური, კაფეო პრინციპების არ მქონე. ასეთი არის თვითონ ივანიშვილი, მას აინტერესებს რომ კონდეს გავლენა, რომ როცა უნდა ეს სხვადასხვა ჯგუფები ერთმანეთს დაატაკოს და ისევ შეინარჩუნოს თავისი გავლენა. მას სოფლიოზეც ეგეთი წარმოდგენა აქვს. მისთვის პუტინი და ეხლა ტრამპი, ხო, ადრე ობამა, სულ ერთია, მას არა აქვს ღირებულებითი არჩევანი მათ შორის. აი მას რაც აწყობს, ისე იქნება და ეხლა ეს ამინ საყოლილი ადამიანების ნამართავი ქვეყანა არასოდეს ვთქვათ არ ვითარდება სწორი ზიგზაგების გარეშე. ეს იქნება მისახედი. და ბევრი რამე სხვა და ეხლა ნუ რა ვიცი, ვისაც მათში და ასეთი ადამიანები ბუნებრივი არიან, მართლა სწამს რომ ქვეყანა უნდა განვითარდეს ევროატლანტიკური გზით და ეს შიდა კანონმდებლობაში უნდა ისახებოდეს პრაქტიკაშიც და საერთაშორისო ურთიერთობებშიც, იმათ უბრალოდ მოუწოდებდი რომ რასაც ილაპარაკებენ ადამიანები, რომლებსაც შეიძლება არენდობი ისე 9 წელს ახსენებ და ასე შემდეგ, მოусმინე და რაღაცა ასე თქვა საგნობრივი იყოს თქვენი ურთიერთობა. ბატონო შალვა, რა შეიძლება მოხდეს ისეთი 2016 წლის პარლამენტში, რაც გათქმევინებდით, რომ საბედნიეროდ თქვენი ეს პროგნოზი იყო არასწორი და რა კარგია რომ იყო არასწორი. აი რისი რა ნიშანი შეიძლება მიიღოთ? მესმე, ნამდვილად ბედნიერი ვიქნები ნინო, თუ ამის თქმის საფუძველი მექნება 4 წლის შემდეგ. უნდა მოხდეს ის, რომ უნდა გატარდეს პოლიტიკა ჩვენი ქვეყნის სამართლებრივი და დემოკრატიული სახელმწიფო ინსტიტუციურად მოწყობისაკენ. კონკრეტული ნაბიჯებია. პირველ ყოვლისა, არ გააუქმონ პრეზიდენტის არჩევის ეს კანონი და არ გახადონ აბსოლუტურად დანიშნადი თანამდებობა მართველი პოლიტიკური ძალისგან პრეზიდენტი. ასეთ შემთხვევაში ის დაკარგავს ყოველგვარ ბერკეტს, რაღაც ბალანსირებელი ფუნქცია შეასრულოს, რაც დღეს კონსტიტუციით მას აქვს და რაც ხორციელდება. და შემდეგ გამოასწორო, რომ ის მრავალი შეცდომა, რომელიც იქნა ამ ინსტიტუციური განვითარების საწინააღმდეგოდ განხორციელებული, იგივე თქვათ მოსმენე, ეგრეთ წოდებული მოსმენების კანონთან დაკავშირებით, ხომ აუცილებელია, რომ ეს მექანიზმი გამოტანილი იქნას სამართალდამცავი
მოვიდა უსაფრთხოების სისტემიდან, ანუ საგამოძიებო სისტემიდან, ახლა დრო არ არის, რომ ახსნა რატო, იმიტომ რომ ეს არ არის საერთაშორისო სტანდარტი და არ შეიძლება ეს რომ იქ იყოს. გამოსასწორებელია საკონსტიტუციო სასამართლოს შესახებ კანონი, რომელიც წარმოუდგენელია საერთოდ რა კანონი მივიღე და კონსტიტუციური კონტროლის ფუნქციის განხორციელება ხდება უკვე შეუძლებელი და პარალიზებულია ჩვენ ქვეყანაში.